თიღომში მომხდარი უბედური შემთხვევის შემდეგ თბილისის მერია დედაქალაქის მასშტაბით სათამაშო მოედნების შემოწმებას იწყებს. გუშინ სტადიონზე საფეხბურთო კარის ძელის ჩამოვარდას 9 წლის მოზარდის სიცოცხლე ემსხვერპლა. დადგება თუ არა იმ კომპანიის პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც 3 წლის წინ სტადიონი ააშენა და იყო თუ არა დარღვეული უსაფრთხოების ნორმები. ქრონიკის შეკითხვებს მერის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი მამუკა ქაცარავა პასუხობს. ბატონო მამუკა, მოგესალმებით. გუშინდელი ტრაგედიის შემდეგ დადგება თუ არა იმ კომპანიის პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც სტადიონი ააშენა და იყო თუ არა დარღვეული უსაფრთხოების ნორმები. მე პირველ რიგში გამოვთქვამ ძალიან ღრმა მწუხარებას აღნიშნული ფაქტის გამო და უსამძიმროებს დაღუპული ბავშვის ოჯახს. რაც შეეხება გუშინდელ ფაქტს, ჩვენი პირველადი შეფასებით უსაფრთხოების ზომები დარღვეული არ ყოფილა. ეს სტადიონი ჩაბარებული არის 3 წლის წინ და 3 წლის განმავლობაში იყო ექსპლუატაციაში. რაც შეეხება ამ კუთხით იყო თუ არა დარღვეული, ამას სამართალდამცავები სწავლობენ და ალბათ უახლოეს პერიოდში იქნება დასკვნები გაკეთებული. ბატონო მამუკა, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სტადიონზე მომხდარ ინციდენტს მოზარდის სიცოცხლე ემსხვერპლა. რამდენიმე ხნის წინ მსგავსი შემთხვევა იყო ნუცუბიძის პლატოზეც. აპირებს თუ არა თბილისის მერია დედაქალაქის მასშტაბით სტადიონების შემოწმებას და უსაფრთხოების ახალი სტანდარტების დანერგვას? რა თქმა უნდა, აი ამ ფაქტის შემდგომ ჩვენ დღეს ვკრიბავთ უკვე მშენებლებს, ყველა სპეციალისტს, ვინც ამ საკითხებში არის ჩართული. საერთოდ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტებზე მუშაობა ხელოვნურ საფარიან სტადიონებზე, მაშინ არ იყო რეკომენდირებული და არც ახლა არის ჯერჯერობით, რომ კარები იყოს ჩაბეტონებული, ფიქსირებული ამ ბეტონით ან რაიმე სხვა საშუალებით. ძირითადად ესეთ მინი სტადიონებზე კარები მაგრდება და მისი ფიქსაცია ხდება ჯაჭვით, როგორიც ვთქვათ ამ სტადიონზე იყო ან რაიმე სპეციალ ალური ბაგირებით. მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ხშირად არის შემთხვევები, როდესაც მოსახლეობა იპარავს ამ საფიქსაციო მოწყობილობებს, რის შედეგადაც იყო ეს სამივე შემთხვევა, რომელიც დაფიქსირდა თბილისში. ჩვენ დღესვე გავივლით, კიდევ ერთხელ მინდა გავამახვილო ყურადღება კონსულტაციებს სპეციალისტებთან, თუ ისინი მოგცემენ ჩვენ საშუალებას, რომ და არის სადმე რეკომენდირებული, რომ მოხდეს მისი უფრო მყარი ფიქსაცია, თქვათ ამ ბეტონის ან რაიმე სვარკის სახით, შესაძლებელია, რომ ჩვენ დავიწყოთ ამ კარებების გაძლიერებული ფიქსაცია. მაგრამ კიდე გიმეორებთ, აი ამ მინი სტადიონებზე უფრო მიზანშეწონილი და რეკომენდირებული არის კარები იყოს შედალებით მობილური და მოძრავი, რომ ბავშვების შეჯახების დროს ტრავმა არ იყოს სავალალო. რამდენადაც შეჯახება კარებთან უფრო ხშირი არის, ვიდრე ესეთი კონკრეტული შემთხვევები, როდესაც ბავშვები ჩამოეკიდებიან ხოლმე კარებს, რის შედეგადაც კარების მოწყვეტის გამო ესეთი სავალალო შედეგები დგება. მაგრამ ამაზე კიდე ვიმეორებთ, რომ იქნება საკმაოდ სერიოზული მუშაობა ჩატარებული. მე აქვე დავამატებ, რომ ყველა სტადიონი, რომელიც თბილისში აშენდა ხელოვნურ საფარიანი, აქ დანიშნული არის ზედამხედველები, რომლებიც ყოველდღიურად აკონტროლებენ თვითონ სტადიონის უსაფრთხოების მდგომარეობას. ზედამხედველი, რომელიც კონკრეტულ სტადიონზე იყო, აღნიშნავს, რომ წინა ღამით ეს ჯაჭვი, რომელიც აფიქსირებდა კარებს, იყო და ალბათ ნუ რამოდენიმე საათით ადრე ამ უბედურ შემთხვევამდე მოხდა ამ ჯაჭვის მოპარვა, რამაც გამოიწვია ეს მძიმე შემთხვევა. მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველა სტადიონი იქნება გადაფასებული და ალბათ რაიმე გადაწყვეტილებას ჩვენ მივიღებთ იმისათვის, რომ უსაფრთხოება უკვე იყოს სრულად დაცული. დიდი მადლობა, ეს იყო მამუკა ქაცარავა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თბილისის მერია გუშინდელი უბედური შემთხვევის შედეგად დედაქალაქის მასშტაბით ყველა სტადიონის გადამოწმებას იწყებს. უბედური შემთხვევა თბილისში გვიან ღამით მოხდა 9 წლის გიორგი ქინქლაძეს ფეხბურთის მოედანზე. კარის ძელი დაეცა ბავშვი, დაზიანებები ჯვანია სახელობის კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა მოზარდის საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. სათამაშო მოედანზე კარის ძელი ჯაჭვით იყო დაბმული, თუმცა წინა ღამით ჯაჭვი დაუდგენელმა პირებმა მოიპარეს. გიორგი ქინქლაძეს ქალატვინის დახურული ტრავმა და ფეხის ღია მოტეხილობა აღენიშნებოდა. გარდაცვლილი საავადმყოფოდან პროზექტურაში გადაასვენეს. გვიან ღამით შემთხვევის ადგილზე მერიის წარმომადგენლების მივიდნენ. მოზარდის დაკრძალვის ხარჯებს თბილისის მერია გაიღებს. თამაშობდი, რა თქმა უნდა, სტადიონზე აბარასიალდი ბავშვები თამაშობდი. Ну, გადმოყირებდა ეს სტადიონი, არ არის კაი დამონტაჟებული, არ რაღაცა, არ ვიცი. Ну, ეს რა მოხდა რა, ძიმე უბედურება მოხდა ძალიან. ყოველ საღამოს ვამოწოდით ხოლმე რა სტადიონს და ადრეს ფოთები ყოველთვის დამაგრებული იყო ხოლმე რა. გუშინ დამაგრებული იყო და დღეს უკვე აღარ იყო ცეპებით დაბული. ბავშვი ჩამოეკიდა ფოთს და
ქვეშ მოყარა. ავად მყოფი 9 წლის ქინკლაძე გიორგი შემოყვანილი იქნა მიღები განყოფილების გვერდით ავლით პირდაპირ რეანიმაციის განყოფილებაში. შემოსვლისას იყო უკვე ბიოლოგიური სიკვდილი. ასისტოლე იყო, გულისცემა არ იყო. თვითონ სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ იყო ინტუბირებული, ტრახეის ინტუბაცია და გზაშიდაც უტარდებოდა უკვე რეანიმაციული ღონისძიებები. ეს რეანიმაციული ღონისძიებები გაგრძელდა დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში, მაგრამ სამწუხაროდ გულის მუშაობის აღდგენა არ მოხერხდა.